ჩვენ შევეხეთ იმ გამოწვევებს, რომელიც საქართველოს გააჩნია ოკუპირებულ რეგიონებში რუსეთის პოლიტიკასთან დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს სრული მხარდაჭერა ნატოსი და მისი წევრი ქვეყნების საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისადმი, მისი სუვერენიტეტისადმი და შეთანხმებული პოზიცია იმ პოლიტიკისადმი, რომელიც უნდა გავატაროთ ამ გამოწვევებთან დაკავშირებით. ასევე ჩვენ ვისაუბრეთ 2014 წლის წლიური ეროვნული პროგრამით გათვალისწინებული ღონისძიებების შესრულების წარმატებაზე, რაც განხილული იქნა ბრიუსელში 14 იანვარს, და ასევე გავაცანით ის რეფორმები, რომლებსაც საქართველო გეგმავს 2015 წელს. ასევე, რა თქმა უნდა, შევეხეთ რეგიონში, კერძოდ უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს და იმ გამოწვევებს, რომელიც რეგიონის ქვეყნებს გააჩნია რუსეთის მზარდი აგრესიის და ანექსიური პოლიტიკის გამო.